ეს არის ჩვენი დიღმის ჭალის მარცხვის მდელოები. მარცხვი არა, მაგრამ ერთი წლის წინ აქ ლამაზი მწალე მდელო იყო და ტბორები. ეხლა არის დიდი ქვის ბელტების სასაფლაო. აი, იქეთ შორს არის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ნარჩენები, რომელიც ჩვენ წინა არჩევნების დროს დაგვირდნენ, რომ იქნებოდა ადრონული თერაპიის ცენტრი, იქნებოდა ტექნოლოგიური უნივერსიტეტი. ამიტომ სახელმწიფო მისცა ეს ტერიტორია R&D ტექნოლოგიური უნივერსიტეტს, ავიღეთ ბევრი ვალები დონორებისგან და საბოლოო ჯამში მივიღეთ ესეთი არაფუნქციონალური კარკასი. Ну, ის რომ ტერიტორია დავანადგურე და დაგვჭა ესეთი კარკასი აქ, და რომელსაც არანაირი ფუნქცია არ აქვს, მივიღეთ ის, რომ ეს ტერიტორია გახდა საყვარელი ადგილი სატვირთოებისთვის, რომლებსაც უნდათ სამშენებლო ნაგვის გადაყრა. უფასოდ, ანუ ეს არის, ასე რომ ვთქვათ, მეკობრეობა სამშენებლო ნაგვის. ასფალტი აყარეს ვაკეში თუკლდანში, მოიტანეს. ვიღაცამ ბლოკი რაღაც მოაძრეს, მოიტანეს და სამარცხვია, როცა ინფრასტრუქტურული ქალაქის ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება და არ ხდება ამ ყველაფრის მიტანა, სადაც საჭიროა იქ. ეს არის ზონა, რომელიც არის თბილისში ერთ-ერთი ყველაზე დაცული ზონა, ლანდშაფტური ზონა. აქ ფოთოლი არ უნდა მოატეხო ხეს, ანუ იჯდება ეს ყველაფერი და არადა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში დიდი უმსგავსება ხდებოდა. ამ ადგილას მტკვარი არის ძალიან სუფთა და ანკარა ასე უნდა ყოფილიყო. ყოველ შემთხვევაში და რეალურად აქ იწამლება და მე მთელ ქალაქში მიაქვს ჩვენი ტერიტორია, ხალხის ტერიტორია. და არ ჭირდება ამას ლანგარზე მორთმევა, ჩვენია, უბრალოდ ჭირდება გასუფთავება, მოვლა და დაცვა მავნებელი ადამიანებისაგან. საქმიანობები არის განაწილებული გარემოს დაცვის სამინისტროს, მერიის, ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებს შორის. და გარკვევა ამ ქსელში ვის რა ეკუთვნის და ვინ არის პასუხისგებელი არის ძალიან რთული.